მოგეშავებით მეგობრებო. ჩვენ დღევანდელი სტუმარი იქნება ქალბატონი ირინა არზიანი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. მე გახლავართ ირინა არზიანი, ვეკუას სკოლის საინფორმაციო მენეჯერი. რა არის თქვენი საუკეთესო მოგონება ვეკუაში? თურამ არსებობს ჩემ ცხოვრებაში მოგონებები, ყველაფერი ვეკუას სკოლას უკავშირდება. ყველაფერი საუკეთესო მახსენდება ამ სკოლაში, თუნდაც ჩემი ბავშვობის წლები, უფრო მოზრდილობის ასაკი. ვიყავი საკმაოდ აქტიური მოსწავლე, ანუ აი სასკოლო ცხოვრებაში აქტიურად ვიყავი ჩართული. Ну, მოგეხსენებათ, ჩემს დროს იყო კომუნისტური წყობა. ვიყავი აზმეულის საბჭოს თავმჯდომარე, კომკავშირის კომიტეტის მდივანი, სკოლაში არსებობდა სიმღერის გუნდი და ვიყავი სოლისტი ამ გუნდში. ყოველ 1 სექტემბერს, ანუ საზეიმო ცერემონიალი ტარდებოდა სკოლაში ეზოში და იქ სიტყვით გამოდიოდი და ეხაც მახსოვს ეს სიტყვები, ზემდა ხალისიანმა განწყობილებამ ერთად შემოანათა ამ დილით 52 საშუალო სკოლაში, აი ასე ვხსნიდი ხოლმე 1 სექტემბრის საზეიმო დილას. და რა ვიცი, აი უამრავი საუკეთესო მოგონება მახსენდება, ნუ მაინც გამოვარჩევდი ჩემს კლასელებს, ბავშვობის მეგობრებს და მათთან ურთიერთობა იყო ჩემთვის, აი ეხაც რომ მაგონდება, აი ყველაზე ბედნიერების მომდანი, ჩემი ბავშვობის მეგობრები. რატომ ვეკუა? ვეკუა იმიტომ, რომ დედა ჩემი გახდა ამ სკოლის პედაგოგი ძალიან ბევრი წელი, 53 წლის განმავლობაში და თავისთავად მეც შემომიყვანა ამ სკოლაში. ჩემ დროს ვეკუაში დაწყებითი კლასები იყო, ანუ მე 0 კლასიდან სწავლობდი და დავამთავრე, ანუ ვეკუას სკოლა მე-11 კლასის ჩათვლით. ჩვენ სკოლაში სწავლის დროს ყველაზე კარგი რა გახსენდებათ? ყველაფერი კარგი მახსენდება, იმიტომ რომ ვეკუა არის ჩემთვის მეორე დიდი ოჯახი. შედარეთ ძველი და ახალი ვეკუა ერთმანეთს. მსგავსება ის არის, რომ ჩემ დროსაც და ეხლანდელ თქვენ თაობასაც, ну, ორივე დროს, ვეკუაში პროფილური სწავლება იყო, ფიზიკა, მათემატიკა, მაშინაც და ეხლაც გაძლიერებულად ისწავლებოდა. ჩემ დროს, ну, საუკეთესო თაობები გამოდიოდნენ, ანუ ძალიან მაგარი კლასელები მყავდა, ძალიან ბევრმა გაიტანა სკოლის სახელი ქვეყნის გარეთ და ძალიან წარმატებულად მოღვაწეობენ უცხოეთის სხვადასხვა უნივერსიტეტებში. თქვენ უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვთ, მეტი რესურსი გაქვთ საკუთარი თავის განვითარებაზე ისუნოთ, ტექნოლოგიები უფრო მაღალ დონეზე არის განვითარებული, თუნდაც სტანდარტები და სერვისები გაქვთ და სხვადასხვა მიმართულებით შეგიძლიათ გაიღრმავოთ ცოდნა. რა ვიცი, აი განსხვავება ეს არის, თორემ ჩემ დროსაც და თქვენ დროსაც საუკეთესო თაობები ამთავრებდნენ ვეკუას სკოლას. ყველაზე მნიშვნელოვანი რა გასწავლოთ ვეკუას სკოლამ? ვეკუას სკოლამ ყველაზე მნიშვნელოვანი მასწავლა ადამიანებთან ურთიერთობები. აი მართლაც ასე, ამას გულწრფელად ვამბობ. მე 12 წელია რაც ვეკუას სკოლაში ვმუშაობ, თუმცა მთელი ცხოვრება ამ სკოლასთან მაკავშირებს. საუკეთესო პედაგოგები მასწავლიდნენ. აი არ შემიძლია ხა თქვა, მათემატიკას მასწავლიდა ბატონი ოლეგ კვეტენაძე, ყველასთვის საყვარელი მათემატიკის მასწავლებელი. ის მარტო მათემატიკას არ გვასწავლიდა, ცხოვრების გაკვეთილებს გვიტარებდა და მე მინდა დიდი სიყვარული და პატივისცემა გამოვხატო მის მიმართ. ფიზიკას მასწავლიდა ბატონი თემურ თაგაჩიჩილაძე, თაობების საყვარელი მასწავლებელი და მინდა მას ვუსურვო, რომ ის შემართება, რომელიც ახლა აქვს და ვეკუას სკოლის სული და გულია, აი კიდევ ძალიან დიდხანს ქონდეს და თავისი არსებობით გვახარებდეს მრავალი წელი. ჩემი დამრიგებელი, უშენიერესი სალომე პატარაშვილი, მაშინ ის ძალიან ახალგაზრდა იყო და ჩვენ ვიყავით მისი პირველი სადამრიგებლო კლასი. სალომე მასწავლებელს ცოტა რთულ ვითარებაში მოუწია ჩვენთან ურთიერთობა, იმიტომ რომ აი სწორედ ჩვენ 9 აპრილის ამ საშინელი ტრაგედიის დროს დაამთავრეთ სკოლა და მთელი ჩვენი მაშინდელი ქართული ახალგაზრდობა ჩართულები ვიყავით ამ ეროვნულ მოძრაობაში. აი ჩვენი სკოლის გვერდით იყო ზუსტად ის ეროვნული მუხტი, საოცარი ამბები ხდებოდა და ეს თავისუფლებისაკენ სწრაფვის სურვილით
ეს გაერთიანებული მოსწავლეები ზღვაველავდა მაშინ და ის თავმე მასწავლებელს უწევდა ამ ბობოქარ ბავშვებთან ურთიერთობა და ძალიან გვერდში გვედგამ აქ პერიოდში და მინდა მას ძალიან დიდი სიყვარული გამოვთქვა მის მიმართ და დიდი პატივისცემა. არ მინდა არავინ გამომრჩეს, ბატონი გურამ სიხარულიძე, საუკეთესო. ჩვენი ჩემი მათემატიკის მასწავლებელი არ ყოფილა, მაგრამ ჩემს პარალელურ კლასს ასწავლიდა ბატონი გურამი. მართალია, დედა ჩემთან ერთად მე 12 წელი ვიმუშავე ამ სკოლაში, მაგრამ ჩემი სწავლის შემდეგ სულ ვამბობ, რომ ვეკუაში მე დამრჩა რამოდენიმე დედა. ესენი არიან მაყოლა აბზიანიძე, ლეილა ნარინდოშვილი, ნონა ქუშაშვილი. ეს ადამიანები ჩემთვის არიან ძალიან ახლობლები, ძალიან შინაურები და მინდა მათ მიმართ დიდი სიყვარული და პატივისცემა გამოვხატო. მე ამ ადამიანების გარეშე ჩემი ოჯახის არც სიხარული და არც განსაცდელი არ მახსენდება და დიდი პატივისცემა ჩემგან თითოეულ მათგანს. რადგან პედაგოგებზე ვსაუბრობ, ვერ დავივიწყოთ უბრალოდ მე ის ხირკლაძე, ჩემს ინგლისურის მასწავლებელს, რომელიც ძალიან მიყვარდა და ძალიან შინაური ადამიანი იყო ჩემთვის. ის რამოდენიმე წლის წინ გარდაიცვალა და ბოლო დღემდე მუშაობდა სკოლაში. რა ვიცი, ჩემო ძვირფასებო, ყველაფერი კარგი, ყველაფერი საუკეთესო, მე ამ ადამიანებთან ურთიერთობისგან ვისწავლე და მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს. თქვენი გადმოსახედიდან როგორი უნდა იყოს წარჩინებული და მოწესრიგებული მოსწავლე? მოსწავლე, რომელიც, რა თქმა უნდა, კარგად სწავლობს, მოწესრიგებულია, თუ ადამიანური ღირსებებით არ არის შემკული, ჩემთვის მის სწავლას ფასი არ აქვს. ასე რომ მოწესრიგებული და წარჩინებულთან ერთად, თუ ყველა ის ადამიანური ღირსება აქვს მოსწავლეს, აი ასეთი მოსწავლე არის ჩემთვის მისაღები. რა არის თქვენი ჰობი? ხო, ანუ ამ ბოლო დროს გამიჩნდა რაღაცა ისი მწვანე ყვავილები, შემოყვარდა ძალიან ქოთნის ყვავილები და მისი მოვლით ვარ დაკავებული. რას ჩათვლით თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვნად? ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის არის ჩემი ოჯახი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის როგორც ყველა დედისთვის ჩემი შვილები. მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩემი დედა არის ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ციცოცხლეზე მეტად მიყვარს, რა თქმა უნდა, მეუღლე და აი ერთი პატარა ოქროსფერთმიანი ბიჭი მყავს სახლში, ჩემი შვილიშვილი, აი რომელზეც ზრუნვა არის, რომლის კეთილდღეობაზე ზრუნვა არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამ ცხოვრებაში. რის გეშინიათ ყველაზე მეტად და ერთი ოცნების ასრულებას რომ შეგპირდნენ ამ შიშის დასაცლებად, დათანხმდებოდით თუ არა? ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, როგორც მართლმადიდებლას, ღმერთის მეშინია. მეშინია ასევე ძალიან ძაღლების, რომლის შიში ვერაფრით ვერ დამძლიე და ამ შიშის დასაძლევათო ერთ ოცნებას რომ შეგვიდნენ, რას ისავდითო და ნუ ახლა თუ ეს ოცნება ეხება იმას, რომ ყველა ჩემი ახლობელი ოჯახის წევრი ძალიან დიდხანს იქნება ჯანმრთელად ბედნიერად, ძაღლმაც რომ მიკბინოს, ამაზე თანახმა ვარ. მოგვიყავით თქვენს სამომავლო გეგმებზე. ამ COVID პანდემიისგან გამომდინარე, რატაი სამომავლო გეგმებს, აი ესეთი კონკრეტული სამომავლო გეგმები ამ ეტაპზე არ მაქვს. წარმოიდგინეთ, რომ ერთ მშვენიერ დღეს ერთი ადამიანი მოდის თქვენთან და გეუბნებათ, რომ თქვენი ადგილი უნდა დაუთმოთ. რას გააკეთებდით იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ თქვენი ადგილი? თუ ესეთი ადამიანი მოვიდა ჩემთან და მოითხოვს ჩემს ადგილს, ნუ ჯერ არ ვარ, მე მგონი იმ ასაკში რომ რაღაც ესე სადავეები ძალიან მარტივად დავთმო, თუმცა ესე ჯანსაღ კონკურენციას გავუწევ და როდესაც დამიდგება ის ასაკი, მე თვითონ დავტოვებ ჩემს ადგილს. როგორ წარმოგიდგენიათ თავი ვეკუას გარეშე? ვერ წარმოგიდგენია, ნამდვილად ვერ წარმოგიდგენია ვეკუას გარეშე თავი. წარმოიდგინეთ, ადამიანი სკოლას რო ამთავრებს და სკოლის შენობას გვერდით გაუვლის, გული როგორ აუჩქარდება, ხო, თავის სკოლის დანახვაზე და მე ეს ბედნიერება მაქვს ყოველ დილით, როდესაც ჩემოვდივარ სკოლაში და ჩვენს გაღიმებულ ხათუნას ვხედავ კარებში, აი დაწყებული ხათუნათი დამთავრებული ჩვენი თამარა დეილდათი, რომელიც აი ჩვენს სკოლის დასუფთავებაზე ზრუნავს, ჩემთვის ყველანი ძვირფასები არიან და მათ გარეშე უბრალოდ არ შემიძლია. რა მოგწონთ და არ მოგწონთ ადამიანში ყველაზე მეტად? ნუ მომწონს საერთოდ უბრალო ადამიანები,
სადა ადამიანები, რომლებთანაც აი დაძაბულობის გარეშე რომ აქვს ურთიერთობები, ყალბი ადამიანები არ. საყვარელი ფილმი, რომელ მონაკვეთს გამოარჩევდით? ჩემი საყვარელი ფილმი არის გუგული მგელაძის ფესვები და ანუ ფინალურ ეპიზოდს ამ ემოციების გარეშე ვეუბნებ. რითი ამაყობთ ყველაზე მეტად? ეხა ძალიან ბანალური რომ არ გამოვიდე, ვამაყობ შვილებით, ვამაყობ ოჯახით, ეს თავისთავად, მაგრამ მე ვამაყობ ყველაზე მეტად ჩემი გარემოცვით, ჩემი მეგობრებით, ჩემი ახლობლებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გამოცადე საკუთარ თავზე, მე არც ერთ სიტუაციაში არასოდეს არ ვარ მარტო და ვარ სულ აი ამ ადამიანის, ჩემი კეთილმორსუბნე ადამიანის, ადამიანების გარემოცვაში და ვამაყობ ამით, რომ აი ესენი ესეთები არიან ჩემს მიმართ, აი ვგრძნობ, რომ მე მათთვის ძვირფასი ვარ და მადლობა ამისთვის და მე ამით ვარ ამაყი. როგორი ხასიათის ადამიანი ხართ? თანამშრომლები რომ მოусმენენ, იტყვიან, იციან უკვე რასაც ვიტყვი. ვარ ძალიან ემოციური. იმდენად ემოციური ვარ, რომ სიყვარული, სიხარულის გამოხატვაც და აი განსაცდელის დროს მწუხარების გამოხატვაც ვიცი ზე ემოციურად და ეს ახლა არ ვიცი კარგია თუ ცუდი, მე ვერ შევიცვლები, ნუ ესეთი ვარ. როგორი ხასიათის ვარ, ეს უფრო სხვას უნდა კითხოთ, მაგრამ ნუ ხა სიყვარულის გაცემა ძალიან, სითბოს და სიყვარულის გაცემა მიყვარს. ვინ არის თქვენი საყვარელი მწერალი და მისი რომელი ნაწარმოები მოგწონთ ყველაზე მეტად? ის საყვარელი მწერალი არის სულ ახლახან გარდაიცვალა გულამდო ჩანაშვილი და ნუ მისი სამოსელი პირველი, ეს არის ცხოვრების წიგნი ჩემთვის და ძალიან მიყვარს. რომ არა ქართველი, რა ეროვნების იქნებოდით? ქართველი ვარ, ყველაფრით ქართველი ვარ. ჩემი ხასიათით, ემოციით, ბუნებით, მაგრამ ახლა რო დაუბადებულიყავი, აი იტალიელს უფრო ვიტყოდი, იმიტომ რომ ისინიც ცხოვრების სტილი აქვთ ესეთი, ხალისიანი, ემოციური და ესეთი ვარ მეც. რა არის თქვენი ცხოვრების დევიზი? ჩემი ცხოვრების მიზანი არასოდეს სტრაფო არ მქონდა მატერიალურისკენ, არის მიზანი, რომ აი ყველა ირგვლივ მყავდეს კარგად, ჯამრთელად, ეს ახალგაზრდა თაობა იყვნენ ძალიან წარმატებულები და აი მეც მივსდიო ამ ცხოვრებას ისე, რომ აი რაღაცნაირად გული არ მქონდეს დამძიმებული და აი ყველაფერი კარგი მესმოდეს. აი ჩვენ ხო ზოგადად, ზოგადად ყველაფერი კარგი მინდა ყველასთვის და აი თუ ესე იქნება, თუ ეს კოვიდ პანდემია აღარ იქნება მსოფლიოში და ლაღ ცხოვრებას დაუბრუნდებით, აი მეც არაფერს არ ვინადრები ჩემო კარგი.